დიდი მარხვა, რომლის დროსაც ჩვენ ახლა ამ გადაცემას ვწერთ და გარდა ამისა ეს ოთხშაბათი პარასკევის მარხვები, ზოგადად საიდან იწყება ეს, რა არის მისი ისტორია? ეს არის განსაკუთრებული პერიოდი, როცა ადამიანი უნდა დაუფიქრდეს თავის ცხოვრებას. მარხვა არის საშუალება სინანულისკენ, აი საკუთარი ცოდვების განხილვისაკენ, უფალთან მიახლოების პერიოდია ეს დაწესებული და რა თქმა უნდა წინ უძღვის ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს. სამშაბათს 20 საათზე საბურთალოზე მდებარე წმიდა გიორგის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური კახაბერ ტვილდიანი სტუმრად გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. ალბათ ყველაფერი ის არის, რომ არ დაგავიწყდეს მთავარი, არ დაგავიწყდეს ღმერთი, რომ იგივე კვირას მისასვლელი ხარ ტაძარში და ხანდახან მიფიქრია, რომ რა მდარეა და რა ღარიბია იმ ადამიანის ცხოვრება, ვისაც ეს არა აქვს და ალბათ ეს ყველაფერი წინა აქვს თითოეულ ადამიანს, რომ იგრძნოს მსახურების აი ეს რაღაც სიტკბოება.